18 მაისი მუზეუმების საერთაშორისო დღეა. თარიღს ქუთაისის მუზეუმებიც უერთდებიან. დღის განმავლობაში რიგი აქტივობები განხორციელდა ქუთაისის ისტორიულ მუზეუმში, ხოლო საღამოს 21 საათიდან მუზეუმის ღამის სტუმრებს მრავალფეროვანი სანახაობა ელოდებათ. ყველა დამთვალიერებელს უფასოდ შეექნებათ შესაძლებლობა, რომ მოგზანდნენ და ნახონ არაერთი გამოფენა, რომელიც აი ამ დღეს 18 მაისს მიეძღვნა, ხოლო საღამოს 9 საათზე კი ვეპატიშებით მოდი ღამე მუზეუმში, რომელიც გახლავთ ევროპის მუზეუმის ღამე, წელს მუზეუმების საერთაშორისო დღესა და ღამე მუზეუმში ერთი და იმავე დღეს აღინიშნება. ამიტომ პირდებით ყველა ქუთათურს, რომ ძალიან საინტერესო მრავალფეროვანი გამოფენები ელოდებათ დატვირთული მუსიკალური ნომრებით. ესევე პირველად მონაწილეობას ღებულობს ახალგაზრდული ცენტრი ნატალია პატარიძის ხელმძღვანელობით. ჩართული არიან ლადო მესხიშვილის თეატრის მსახიობები, ჩვენი ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ანსამბლი კოლხა, ფოლკლორული ანსამბლი ლევან გერსამიას ხელმძღვანელობით. წარმოდგენილი იქნება ქართული კალიგრაფიის სკოლა და პირველად გამოფენაში გამოტანილი იქნება წელს ხელნაწერთა ძველნაბეჭდ ციხთა კოლექციების განყოფილებაში დაცული გიგანტური ფორმის ხელნაწერები და ვეფხისტყაოსნის ხელნაწერები.